სანამ ნიუ-იორკულ ცხოვრებაზე გადმოვალთ, აუცილებლად მინდა რომ შევეხოთ ჯგუფ ემის, გვერდს ვერ ავუვლით. ძალიან წარმატებული პროექტი. მადლობა. რა მოხდა? ეს არის ალბათ მართლა ყველაზე კაი პროექტი, რაც კი ჩემს ცხოვრებაში არსებობდა, მაგრამ პროექტი ცოტა ისეთი როგორ ვთქვა, როგორც კი დავიბადე ეს პროექტი არსებობდა. დავიბადე და უკვე დამხვდა მოცემულობა, იმიტომ რომ არსებობდა ოჯახში უკვე არსებობდა ეკა. აქედან გამომდინარე, ემი არსებობდა დასაბამიდან, შეიძლება ასე ითქვას, შეიძლება ფართო მასებისთვის ჩვენ არ ვიყავით ჯერ ცნობილი, მაგრამ სახლში ეს ჩვენი კავშირი, ჩვენი სინთეზი არსებობდა ალბათ ჩემი დაბადების პირველივე დღიდან. რაც შეეხება დაშლას, რაღაც ბუნებრივად მოხდა, თანდები პროცესი იყო ჩემი მიგრაციის, ასე ვთქვათ, ამერიკაში და იმ პროცესების ძალიან ლოგიკური გაგრძელება, რაც საქართველოში ხდებოდა, ფაქტიურად ამ სფეროში არაფერი აღარ ხდებოდა და ჩვენი გაჩერებაც გამოწვეული იყო აქედან გამომდინარე. და შემდეგ უკვე ამასთან დაერთო ჩემი ამერიკაში გადმოსვლა და შესაბამისად ესეთი დიდი ის გამოგვივიდა, რა ქვია, პაუზა დავარქვათ, წყვეტა, დაშლა ცოტა ისეთი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი დაშლა წარმოუდგენელია, ხო?